გამარჯობათ, ქვენ უყურებთ დასუტევის ახალ ამბებს სალომე კანდელაკთან ერთად. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს ტელეფონით ესაუბრა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია არცელებს. მათ ინფორმაციით საუბრისას განიხილეს კორონავირუსის გავრცელების გამო შექმნილი რთული კრიზისული ვითარება. Salome ზურაბიშვილმა ევროპული საბჭოს პრეზიდენტს ევროკავშირის მიერ პანდემიასთან გამკლავების მიზნით საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარებისათვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ სწორედ ამაში გამოიხატება ევროპული სოლიდარობა. შარლ მიშელი საქართველოს ხელისუფლების იმ გეგმებით დაინტერესდა, რომელიც ეკონომიკის გახსნის სტრატეგიას უკავშირდება და თავის მხრივ ევროპის ქვეყნების სამომავლო ეკონომიკური განვითარების გეგმებზე ისაუბრა. Britanul გამოცემა telegrafii შემდეგ bizine Ivanișului სახელი კიდევ ერთ solidul გამოცემაში მოხვდა. Ამერიკული ყოველკვირეული გამოცემა ბარონსი ქართული ოცნების თავმჯდომარის bizine Ivanișulis მიერ განხორციელებულ 100 მილიონი ლარის შემოწირულობის შესახებ წერს. Სტატიაში ბიზნესმენები კორონავირუსთან საბრძოლველად მსხვილ თანხებს წირავენ. გამოყვანილია მსოფლიოს უმსხვილესი დონორები, რომლებმაც კორონავირუსთან ბრძოლის ფონდებში მრავალ მილიონიანი შემოწირულობები განახორციელეს. 32 მილიონი დოლარიანი დონაციით საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი დონორთა 46 წევრიან სიაში ერთ-ერთი უმსხვილესი შემომწირველია. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს ეპიდემიოლოგების საარჩევნო ადმინისტრაციის პოლიტიკური პარტიებისა და საზოგადოებრივი ორგანიზაციების ჩართულობით დაიწყოს მუშაობა ყველა შესაძლო სცენარზე, რათა არჩევნების ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოში ჩასატარებლად შესაბამისი ზომები განისაზღვროს. Როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებაშია ნათქვამი, ოქტომბერში არჩევნების დღესაც მაღალი ალბათობით ეპიდემიის შესაკავებლად საჭირო ყველა შეზღუდვა ვერ მოიხსნება. Შესაბამისად, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს კონკრეტული ნაბიჯები გადადგას და ამ კუთხით არსებული ბუნდოვანება გაფანტოს. Არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებაში აღნიშნულია, რომ მსოფლიოს ბევრი ქვეყანა არჩევნებში მონაწილეობის რამდენიმე მეთოდს განიხილავს, მათ შორის დისტანციურად ხმის მიცემის, ელექტრონულად ან ფოსტით ხმის მიცემის პროცესების, არჩევნების რამდენიმე დღეზე გადანაწილებას და სხვა. Საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დასაბრუნებლად დღეს თბილისის მიმართულებით ჩარტერული რეისი ათენიდან შესრულდება. Როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროდან იუწყებია, მგზავრთა შორის არიან განსაკუთრებული საჭიროებების და მძიმე ქრონიკული დაავადებების მქონე პირები, ონკოპაციენტები, ფეხმძიმე ქალბატონები და სხვა თანხლები პირები, არასრულწლოვანი და ხანდაზმული მოქალაქეები. Საგარეო უწყების ცნობით 4 მაისის მონაცემებით საქართველოს დიპლომატიურმა წარმომადგენლებმა ადგილზე დახმარება აღმოუჩინეს 18646 მოქალაქეს, ხოლო სამშობლოში მთავრობის ხელშეწყობით ორგანიზებულად დაბრუნდა 9486 მოქალაქე. Ახლო მომავალში საკოორდინაციო საბჭოს მიერ განსაზღვრული ავიარეისების ფარგლებში დაგეგმილია შემდეგი ფრენების განხორციელება: 7 მაისი ამსტერდამი თბილისი, 9 მაისი ბერლინი თბილისი, ასევე 6 მაისი საქართველოს მოქალაქეები დაბრუნდებიან იორდანიიდან და საუდის არაბეთიდან. Ევროპულ საქართველოს ბევრი კითხვა დაუგროვდა პრემიერ-მინისტრ გახარიასთან. Ამ კითხვების დასმა ჩვენ გვინდოდა მაშინ, როდესაც საგანგებო მდგომარეობა გრძელდებოდა, მაგრამ მან კეთილი არინება და პარლამენტში არ მოვიდა. Ხოლო თავისი თანამშრომელი გამოგზავნა, რითაც პარლამენტთან დაკავშირებით უპატივცემულობა გამოხატა. ამის შესახებ ევროპული საქართველოს წევრმა სერგი კაპანაძემ განაცხადა. მისივე განმარტებით საზოგადოებაში ძალიან ბევრი კითხვა და ეს კითხვები ძირითადად ეხება იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს ეკონომიკური კრიზისის დაძლევა, როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა ამ პრობლემიდან. Ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ესუკბაიას განცხადებით, კლინიკაში მოთავსებული კრიტიკული პაციენტების მდგომარეობა გაფართოებული კვლევის დინამიკით გაუარესდა. Როგორც ესუკბაიამ ჟურნალისტებს განუცხადა, ეს პაციენტი ჯერჯერობით მართვასა და დასტაბილურებას არ ექვემდებარება. Ჩვენთან ამ ეტაპზე 57 პაციენტი მკურნალობს, აქედან 54 დადასტურებულია, 3 არის შესაძლო შემთხვევა. Ჩვენთან არ შემოსულა გუშინ არც ერთი ახალი დადასტურებული შემთხვევა. Რაც შეეხება კრიტიკული პაციენტის მდგომარეობას, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კლინიკურად არის სტაბილიზაცია, მაგრამ გაფართოებული კვლევის დინამიკით მდგომარეობა გაუარესებულია. აქედან გამომდინარე, ჯერ იმის თქმა, ამ პაციენტის მდგომარეობა დასტაბილურდება ნაადრევია და ამას რამდენიმე დღის შემდეგ ვიტყვით, განაცხადა ესუკბაია.
Tbilisi Sakhelmtsipo Samedicino Universitetis Pirveli Sauniversiteto Klinikas dghes koronavirusisgan gamojavrtelebuli 6 patsienti datovebs. Amis shesakheb klinikis direktorma Levan Ratianma jurnalistebs ganuchada. Misi tkmit kidev 10 patsientis ganmeorebiti testis pasukhebs elodebian da uarqopiti shedegis shemtkhovashi iseni klinikidan dghes gaetserebian. Am etapze clinicași sul 79 pacienti a COVID infițirebuli, cu 81 clinici de nezereba, ecusica mojamptele buli pirveladi, ati testi uarcopitia imedia, can meurebitat smova uarcopitita tris bolos gândidev ati datovaps clinica scanețhata ratianma. Vaktang Bojorishvili Sakhelobis klinikis sametvalkhureo sabjos tavchdomaris Makas Ologavshvilis ganchadebit dghes klinikas koronavirusit infitsirebuli akhali patsienti ar damatebia kholo erti piri gamojamtelda. Misi tkmit klinikashi es bolo periodi pirveli shemtkhovaa, rotsa arts erti akhali shemtkhova ar dafiksirda. Rogorc Makas Ologavshvilma aghnishna, am droisatvis Bojorishvilis klinikashi 66 COVID dadasturebuli patsienti mkurnalobs da matgan 12 mozardia. Rats shekhveba 11 pacienți care au avut ulia carga ciamu ale bebului ormhrei pneumonia laboratoriul imaciune velic, sacura trebor ceva de am criteriu mevitisini mie cu tunebian sacura trebor paciente biscops. Sami pacienti scamu ceam telebas velo de bitamita pistuis rua pacienti elo de baculeva și ceartos tunța, trisgan meloba și șesat lua esrițul ca izartos ganeshada solo hașuima. Polotsta 4 საათის განმავლობაში სამართალ დამცველების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის არ 7 ახალი ფაქტი გამოვლინდა. მათივე ცნობით პოლიციამ კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე 86 მოქალაქე დააჯარიმა, შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. Საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი ყველა პირი ვალდებულია დაიცვას საგანგებო რეჟიმი და დაემორჩილოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სფეროში მოქმედ საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებს. Საქართველოში კორონავირუსისგან კიდევ 17 პაციენტი გამოჯანმრთელდა და ჯამში ვირუსისგან 240 ადამიანია გამოჯანმრთელებული. ამის შესახებ ინფორმაცია მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზეა განთავსებული. Карантинის რეჟიმში 4919 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 497 პირი. ინფორმაციისთვის, საქართველოში ამ დროისათვის კორონავირუსით ინფიცირების 604 შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 240 გამოჯანმრთელებულია, ხოლო 9 გარდაიცვალა. Amasan uchvetidan samkurnalot gadmoqanilia sakartvelos 3 mokhalakhe. Akhla ki gagatsnobt uchvetis siakhleebs. Americii alergii s-a dat infecție urtava de pe taironul Institutului Schemțuanelis Antoni Paucis, canțha de bit sau câte sunt chice vule pe viață în epsrom, coronavirusul cinetis laboratorie și arșec mnila. Tu șef că dat virusul evoluția s-a hamurep și mețnerul imt chice vule pe bizalien zalien adăstur epsrom, es arșeit leba helonură cec mniligo, angamis nu la tropiligo, manipulirebuli. Trotagan malova și evoluția studava cu de vitețlieri cam să zrolic nebarom virusul, bune privat ca cine da șendrăx სხვა სახეობებზე გადავიდა, აღნიშნა ფაუჩი. ცნობისთვის, ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ მას აქვს ნანახი მტკიცებულებები, რომ ახალი კორონავირუსი ჩინეთის უხანის ლაბორატორიიდან წამოვიდა. Venezuela's președintis Nicolas Maduro tkmit ushin mat dakhiravebulta jgupi daakaves romelits miznad isakhavda mis shepqrobas. Maduro tkmit dakhiravebulta shoris Amerikis ori mokhalakhe da spetsialuri zalebis jariskatsia. Socialistma liderma pirdapir etershi dakavebulebis pasportebi gamoakveqna, sadats mati piradi informatsia sakheli kvari fotoebi iqo asakhuli. Artselebuli informatsiit aghnishnole pirebi Amerikis zalebshi Iraqsa da Afganetshi ebzotnen. Tsnobitvis, Amerikasa da Venezuela shoris diplomatiuri ურთიერთობები გასულ წელს გაწყდა. Italiis premier ministris Giuseppe Contes tkmit Rusetidan da Chinetidan dakhmarebis migheba arnishnos, rom Italia sagareo kurs sheitsvles. Minda davadastura, rom chveni sagareo politika khval ikneba zustat igive rats iqo Gushin, aghnishna Contem. Tsnobistvis, Gushin Amerikis tavdatsvis mdivanma ganatskhada, rom Ruseti da Chineti koronavirusis pandemiit sargebloben da tsdiloben Evropis khveqnebze gavlena moipovan. Misive tkmit oponentebi etsdebian dapirispirebis initsirebas NATO-sa da Evropashi.
რუსეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 10102 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო ჯამში ქვეყანაში დადასტურებულმა შემთხვევებმა 155360-ს მიაღწია. Ამასთან ბოლო 24 საათის განმავლობაში რუსეთში კორონავირუსით 95 ადამიანი დაიღუპა და გარდაცვლილთა რაოდენობა 1451-მდე გაიზარდა. Chinechi bolo dghegamis manzilze coronavirusis erti shemtkhova gamovlinda romelic importirebuli amastan kveqanashi 82881 patsientidan 77853 uqve gamojamtvelda da aktivuri shemtkhovebis ritsqi 395 sheadgens. Snobisatvis akhali coronavirusi tavdapirvalad chinetis khalak Wuhanshi dafiksirda saidenats is kveqnis territoriaze shemdegi msofliyoshi gavtselda. Samkhret Korea chinetis shemdeg meore kveqana iqo romelshits coronavirusis parto გავრცელება მოხდა. Სომხეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 112 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო ჯამში ქვეყანაში დადასტურებულმა შემთხვევებმა 2619-ს მიაღწია. ამასთან სომხეთში კორონავირუსით ბოლო 24 საათში კიდევ ერთი პაციენტი გარდაიცვალა და დაღუპულთა რიცხვი 40 შეადგენს. Ამ დროისათვის ქვეყანაში 1061 პაციენტია გამოჯანმრთელებული, ხოლო მკურნალობს 1508 პირი. Ეს გახლავთ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია მე გემშვიდობებით ნახვამდის.